აუ, ბებომ არ იცოდა რომ სახლში ვიყავ, ბანაკში ვიყავი ვაიმე. ვაიმე, ვაიმე. აი, ჟუჟუ რა დამშვიდ, რა ფერ დამშვიდდებო, ბაღანა მომიკლეს. უი, უი, უი. ერთი მარცხანიდან გამოვიდეს, გამაგლეჯინა. ამ ქოთანში ვაყოფინებდით. უი, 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 აუკნაგა. დიდუ, დიდუ. ბებო, ბებო, კაი, ბებო, ბებო, კარგი, ბებო, არა, ბებო, ბანაკში ვიყავით, კლასელები ვიყავით, ბებო, ბებო, არ ბებო, არ გეთქვა? აუ, ბებო, არ იყავი სახლში, გამანებე თავი. რა სახლში არ იყავი? გამანებე თავი, გამანებე თავი, აი მე. მაიმუნი რა უკვე. ბიჭო, ასე შეიძლება? ასე ბებოს ანერვიულებ. შენ არ ყელაპელი ბიჭი. გაწიე ხელები, არ ვიყავი სახლში, არ იყო სახლში. ვაიმე. მოი. დედალაპელმო მენატლეტო მოიცე. აი, გადი, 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 გადი. ანტეროშე. სახლში შემოთრევილი არ დგა. დროზე გარეთ დგა. არა, ბებო, არა რა. სათხან გინდა იქ დარჩი. არ მაინტერესებს დროზე გიეთრიე ჩემი სახლიდან. ო, ბებო რა, რა გჭირს ეხა ვერ გავიგე. დროზე გაიმე. არა, ბებო, რა გეყოფა ხა, კარგი, სიო. რა ისიო? მოდია. ბანაკში ვიყავი, რა მოხდა რა? შენ კლიტ, კლიტ. შენ ჩემ გარეთ აი! გადი ჩემი სახლიდან. გადი! უ რა, გარეთ თავი ზინო რა. მაიმუნო შენ. დროზე გარეთ დგა. მაიმუნი აბოტრაკი. დავედი. კლიკ კლიკ. ჩავთოელები. მაგრამ დედა მე ის არ მიყვარს. დებილობებს უყურებს ეს ქალი. ვიცი შვილო, მაგრამ რა ვქნა? ჩვენ ფული გვჭირდება. ეს დებილი ხო არა, რაებს უყურებ? ერთი ტყუცა მოტყუცო. მე ვიცი შევაშინებ ეხლა. არ ისმის? რომელი ხარ? სიკვდილი. ახა, სიკვდილი ხარ თუ რაც ხარ? შენ ჩემ სახლში რომ გდიხარ? ფული და გადაიხადო ახლა, მასე არა. გაზის ფული მე იტაიეთ და გაცხოვრებ. შენ წაგიყვა. ბებია ჩემ ჩემ თან წიგიყვან არა გინდა ანტერო. მე წაგიყვან მაგ. იდი ნახვი. უ რა, ანა შევიდე ახლა რა. ბებო შენ მომიშვი და გეყოფა. ახა. გარეთ. მე გამო. დედა აქ გძინავს. აბა ადი გძინო. ერთ წუთი მიცადე ჩემი ოთახიდან მას გადმოგიყრი ახლა ტანსაცმელს ცოდე. ო ღმერთო. ხო. გადმოგიყრი ახლა. ხო, ბალკონიდან გადმომიყარე. თუ იქიდან რა ქვია, აი ანუ აივნიდან. და იკავე. ფუ რა, რა ფუფებს მიყრი რა, ფუ ფუ რა. ფუ გადი რა, გადი, გადი. უყურე. დედა? ბატონო ეს აღარ იქ. ჩემი ნოქია. ხო, შოპა. ხო, გადმოი, გადმოი. ახლა კაი რუსულ შოკოლადებს გადმოი. რა გადმოი. მოიგო, მოიგო. გო. ასე. ხო. ბაღანა აქ. გარეთ გდია. შემოუსვი ცოდვა. გეიკინა. ახლა შენც მიგაგდებ მაგას. აწე. ბუჩქებში. იქა. დედა გინდა ბებო შოკოლადი. მოი მიყურე. ერთი მოიკლეთ კამო მე წავალ ახლა ვიმათხოვებ შეგაცხვენ. რას ვიზამო? მე რა ვიცი რა თქვა. მადონას ჩაუჭარავ შენ ჭორებს. ვაიმე შვილო, აქ რა გინდა? რა მინდა და გამომაგდო სახლიდან იმან. ვაიმე როგორი სადისტი ბებო. გადი ერთი მივიდა ჩემ გადი იქ. ეგ რას მაგდებს ეს? სად მიდიხარ? სადაც მინდა გაეთრი იმ აქედან. ერთი ამღობს უყურე, რაც ბებოს შვილი. მაგრამ ბებოს დავანახებ ახლა თუ მოვადი დავძენძე. всё დავტვე თქო. სლეპა ვერ იქონდეს ჩემი ბიჭი მაინც არ მოვა. ჰოგო, ჰოგო, ჰაიდე. შემომიშვი ბებო, შემომიშვი რა, შემომიშვი. ეგ დეგარეთ. ვაიმე მეგობრებო, რატო არ მიშვებს ეს ქალი სახლში რა? მიზეზი გაქვს? რა მიზეზი? რატომ არ წაე? რომ წაე რატომ ამითხრა? აუ ბებო რა არ იყავი სახლში რა? რა ის სახლში არ დედა ხომ მაქედან მოჩვენს თმებით გითმებ ახლა ეწოდე. შემომიშვი. დედა წვიმა დაწყობილა. კაი უფრო. მეგობრებო სახლში. რა ხა შვილი შვილს ასე სადისტურად ხომ არ მოვი? შემომიშვი ბებო. შემოუშვა? არა ეგდოს. იყოს. რამე ამოვა. მაგრამ ახლა მეცოდება. შემომიშვი ბებო. გოგო შემოუშვი ცოდვა. სვილი რა. არა. გო რა იქნა გო აბე ღორი რა. ცო ედი წაი შენ. წაი, ჰაიდე გი წაი. მაგდებ? დედა დევძინოდა გო. ხო, კაი, კაი. არ გინდივან. დავაი ნახვიეთ. ნუ შემომიშვი ბებო რა. არა მეთქი, არა. კაი ხო. ცხადია. რატო? აუ, რატო არ მიშვებს ეს ქალი მეგობრებო? ედი ჩემო ჩემი პლავკები და დავწ. აუ ემე პეჭაგო. იმიტომ რომ ის არა არ შეიძლება მეცნება მეცხოვრა მაწვიმს ზემოდან. ოი ლაი. Oh baby, I think I wanna marry you. კაი სიმღერაა გო. It is a beautiful life for us to some to do. ხო რა მღერის ეს ქალი? შემომიშვას კი არა რაღაც მღერის იქ. Oh baby, oh baby, na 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 no, ula ula la la. შემომიშვას რა ნეტა რა. და მომეჯვა ხა ტუალეტშიც ვერ გავალე. რას აკეთებ ბებო მამქოთი კაცო რას აკეთებ? ქურდი! ბებო გადი გადი ბებო მეძინება გადი ბებო მეძინება გადი დროზე. გადი დროზე გადი. გადი დროზე მეთქი ჩემი სახლი. კაი მასე ხო? ალო პოლიცია გესმენ. შემოიჭრა ვინც ბიჭი და არ მიდის. კარგით ქალბატონო, ახლავე მოვალ, თუ შეგიძლიათ გვითხრათ. აუ რა წავედი აქედან მოკლედ ეს რა პოლიცია წევდა. კარგით ქალბატონო, თუ კიდე შეგაწუხებთ გვითხარით. აუცილებლად ოფიცერი. გეთრია. არ გასულა გერა. კარგით ქალბატონო. აუ რა წადი ბებო აქედან ვაბშე აღარ მიყვარ აღარ შენ აღარ ხარ ჩემი ბებია აღარ ხარ შენ. ქალბატონო წავიდა თუ არ? წევდა, წევდა, წევდა. აღარ ხარ შენ ჩემი ბებია გამონებით. გათედა. აგდია ეს ძუნკალი.. მეტავ რა შობა მათხოვრობ? მართლა ხომ არ მათხოვრობ? და თან გემექცევა ოჯახს. აი მე რა გავაკეთო ეხლა რა? შვილო, აქ რატომ ხარ, რატომ იყინები? რა ვქნა არ მიშვებ მე სახლში. დედა მოდი შვილო, 5 ლარს მოგცემ. არ მინდა შენი ხუთი ლარი. აჰა, ამართვის. არ მინდა მე პატიოსანი ბიჭი ვარ. და რა შვილო, არ მინდა. ამართვი ახლა არა? არ მინდა, აი მომე. ალო! ის ბაღანა რატომ გამოგიგდე? მათხოვრებს ხუთი ლარი ძალით ამართვი. მომე აი შენი ხუთი ლარი, გელათრია მომცი და უ დედა ერთი მაიმუნი. განა ახლა ერთი გედევდე. ლაი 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 ლა. ულუ ულუ. მოკლე გზა ვიცი ისე გადავალ. ჩემს ყალიბში აი სად არ მიხარ? ერთი ერთი მომშოდი. I think I wanna marry you. აუ რა გავაკეთო მეგობრებო რა. რა ფეხა მოეყავა. დედა, მადონა რა გჭირს? შენმა შვილიშვილმა ხუთი ლარი არ ამართვა და მერე ჩადავიბრახუნა თავში. დედა, ღირსი კი იყავ, რა თქვი რამე, დედა რაფერი გიგებოდა ერთი წევრი ცემო, უფ. მეგობრებო რა გავაკეთო, აი მიშველეთ მეგობრებო, თქვენ მაინც გადმოჯდით ამ მიზობელის ეპიზოდებში მიშველეთ. საღორივით არის იქა და ჯდას არაფერი რო აი. წევდე სახლში. უ ბეიბი. იცი ახლა მადონას უყურებ და გავტეხ ასე და გადავალ. ბო ხომ ეს ნუ მიტეხავ ერთი ერთი შავი აუ მეგობრებო რა გავაკეთო შემომიშვას რა. ლა ლა ვაიმე მეგობრებო მოდის მოდის. აუ ბებო შემომიშვი იცოდე შემომიშვი ახლა დავიყარე. ახლა უფასოდ არ შემოგიშვებ. მუშაობა დეიწყე, ფული მომიტანე და ბებო შენ ნუ სადღაც მუშაობდი მშენებლობაზე კარატეებს რო უკეთებდი ხალხ აი იქ დავიწყოთ ბებო. მე მაშინ იმფერი გოგო. წავედი წამო და მაგ დავიწყოთ მუშაობა. რა ეს მარკეტი? ჰო ჰო წა. სად არის მე არ ვიცი. ერთი შუქები ჩავაქრო ახლა. გადასახადიზეც ბევრი მოდის. ხო, კარგი გელოდები. ბებო აღარ უნდა გამოხვიდე. 7 საათია უკვე მაგ ხარ ძლივს რა. დედა პამადა დამავიწყდა. ჩემი კაი დამიხარ. 2 საათი გავიდა. 9 საათი ისევ რო დავამ. კაი წამოე, ჰაიდე. სად არის? მანქანაში ჩაჯექ ერთი. წაგიყვან. აა შენ ატარებ? მჰმ. კარგი, მიდი წავიდეთ. მაგრამ ჰათა და მავიწყდა. აუ, ბებო, შენ უნდა იცოდე, გაიხსენე, გაიხსენე. აა ხო, ვიცი, ვიცი. აქ. ბებო, სად არის ბოლოს და ბოლოს? მაქეთა და ვიცი აქეთა. სად არის? რაცხა ვერ მიხვალ. აა ბებო მოჩანს, აიგე. აჰა. აჰა, გე. ხო, აი ეგ არის მეგობრებო. აი აგე, ვუი, აგე ყოფილა. Construction site. წამოდი ერთი. აი სად არის ესენი ვავაშენოთ იმის ისა? ჯერ ველაპარაკოთ უფრო. აა აგერა ყოფილა ეს. დედა იგერა. დედა იგერა მურთაზი! ხო. მურთაზი რა ფეხა? აუ რა რა ფეხა? მაგ ფუცხ შეგაჭმევნება. რა ვქნა, ჩემი შვილიშვილი მეყვე მუშაობის დაწყება. ხო ხო. კაი. ბებო დეიწყე უკვე. ხო, კარგი ბე. აი ეგენი ავიღოთ მეგობრებო. წამოიყავა დავლიოთ. რაფელი რომანტიკოსი. სამოხوار ბებო, აბა ყავა რა დალიო. კაი წა. ჰაიდე ჩემს მარშრუტკაში. დედა, გავაკეთოთ მეგობრებო. კიდე გყავს და ლევდეს. დედა, რაფერი სასაცილო ხარ მოსპი. ვერ არის ეს ქალი. რა ჭირს კაცო? დედა, ხე ისე საცილო. რაღაცას კარიერაზე ხო არ დაემართა. დედა! მიშველეთ გარე! რა? მანქანაში ჩემ დედა მიშველეთ ვეღარ გამოვდივარ. ვაიმე, ბებო! მიშველე გიმიღე გარეთიდან. გიღებ, გიღებ. მაქეთა არა, აქეთა ჭო. მაქეთა. დიდუ, დიდუ. აჰა, ბებო. უი, დედა. რატო ჩაიკეტე კაცო რა? მე არა იმუშავე. დედა რა კაი ტრაქტორი ყავს. ჩემსავით მაგარია. ია ბლაყვი არ მოვიდა. რა ვერ საცილო რაღაცა. რა არის მეგობრებო სასაცილო დაწერეთ კომენტარებში. არც არაფერი არ მეგონი სასაცილო. აი რა. ჩემი სახლი. ვაიმე მეგობრებო, რა ხდება? ესე იგი, აი ეს უნდა დავამთავრო მალე რა. თორე გამბართე და გერმა სიყვარული მოედანი. წევთ ერთი უტვინოს შუხი. ამომიხოლა ჭო. ჭო, ამომიხო რა. რას მიმალავი? რას მიმალავ? რამე ეს არა ბებო ვაშენებ. მურთაზი ახლა რამდენს გუდუხტ? 25. ეს 25 ჭო ბეტონებს ვადრევ მთელი დღეა. 25 ახლა ძალიან ცოტაა და ხომა დუმად. მაგალითად 800 ლარი. 800 ლარი მთლიანად პენსია მაგრამ ჯით ხომ არა. გეხავეძები და მურ. მაგაზე ტუ დაედება რა მეგობრებო. მურთაზი. მურთ. ო კაი. შენთვის. მე ბაბუას ვეტყვი ბებო მაგის. რა დაუთხრა ზეთ? რა ის ზეთ? კაპიტ რომაზე რომ წამოვყვა? სახლშია მაინც ჯერ. ვაიმე, ირა ცხა რომ დეკარგეთ არ მომკვდარ რა? არა არა. ნუ ანტერი ანტერი. რა დამპალი ხარ. რა ჩქარა ჭო და გამევყინე. ბებო წადი სახლში შენ. მე ავაშენებ. არა დი იცადო და მურთაზას ხო ვერ მურთაზა ხვალე გეპატიჟები. არა არ მითხრა. გეპატიჟები წევდე კარგად. ჭამოდეს და ვიყოთ. ახლა შენ ნალა მასქას უარს რაფერ ვეტყვი. აბა თქვენ ახლა ნუ გამართეთ მაგ სიყვარულით ბუშტები. რა? ჰადმენაც ვერ წახვალთ. არა, წახვალ, წახვალ. ერთი არ მაუყურე. შენ უკან გამოგდება ხომ არ გინდა? არა. კოპიო ბაბუ კოპი. ბაბუა ამნაირი კეთილი არ იყო. აბა მე ვარ. ბებო წერა აქვი მომეცი რა? ბადღი ამ კარები არ უნდა? ბებო დაიმონტის წერაქვი მომეცი. ჰა გინახო. და გიმიღი კაი. ერთ მურთაზას მოვთაფლავ ახლა. ჩქარა გიმიტეხე. ო გაგიტეხე ბებო მომეცი ერთი წერაქვი თორე ვეღარ შობ ვერაფერ. მურთაზი, your baby's coming. ჭო, ჭერაქვი უნდა ბაღანაშა. 20 ლარი. ნაღდათ 20. ჰა წერ. ო, მადლობა. რა ხდება ჩემი? მომე ბებო. ოი, ზირიკლო, ეიღე. მომე. მე დავიღალე რა, რამდენს მუშაობ ჩემი კაი რა. დედა, დედა, დედო. ბიძი. ხო, რა გინდა? რა სიმპათიური ბიბია ეგ. გაგა სიმპათიური რა გინდა მეთქი? მაგით. ბებო, აგერა ჰა. სად ბაღანა? ზეით ვარ. აჰა, ბებო, აგერ ესენი გამეიყენე, უფრო ადვილია. რა? არ მინდა გინდ გამიყვანე. ზეითაც ახვალ. ამიტოც ავა ბებო, არ არ მინდა არა. ასე გადავიდეთ ახლა მეგობრებო, მეორე ის გავაკეთოთ. აი ეს გავაკეთოთ. მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ეპიზოდები, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიჩეთ არხი. 50 ლაიქზე გამოვა შემდეგი ეპიზოდი. რას აკეთებ ბებო? აუ ფეხი ბიჭო. აუ ფეხი რებილი ხო არა ხარ შენ ბებო რა? აჰა, მოი. გამ აჰა. ამოიამი. დედა მურთაზირა კაი სახლს აშენებ ვის დააჩუქ ჩემ ქალს. დედა ქორწილებელი ხომ ხარ? ე მომავალი. ბებო, ნუ გიხარია, მაგას შეყვარებული ყავს სხვა. მართლა? კი, მე დავინახე როგორი მაშობოდი კოცნაობდი. არა, შენზე ლამაზი ვინ? ფოტოები მაქვს. ფოტოები მაქვს, ბებო. გვიანია გახარება ფოტოები მაქვს. აი ხომ მან ჩაუშხემი ყველაფერი. შენ მოკეტე მაქვს. რა შეგატყე ახლა ჩაქუჩთავ. დედა რა ფერი სასარცილო. წამო ერთი შუში ვჭამოთ. შუში რა ველა? სუში, სუში. ენა მოჩქმედილი ხარ? სუში! ჰაიდე რესტორანში. დედა რა ლამაზი რესტორანია. ფუ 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 მაშალა მაშალა. ერთი სუში მინდა. აჰა, 100 ლარი. მოალა მე სხვა ვჭამოთ. კაი, მე მინდა სტეიკი. წითელი ღვინო. მე აქ ვმუშაობ და ეგენი იმაში ლობსტერი. რესტორანში სტეიკებს ჭამენ. ქალბატონო, ეგ იქნება 500 ლარი. რა ამბავია? ბოდიში, მაგრამ მე მამდენს ვერ ვკეთებ. ჩემზაც? კარგი, ვხდი ლამაზი. მოუტანე. მე წულ ბებო ბაბუ. აუ! ე შენ რა ისევ უნდა ჩაგიგდო ნახე. ტინკუ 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 ტინკუ. ახლა ბებია შენს შენი მოაშმინე. აუ ბაბუ, რათა ტალელი ხარ, მომეცი თუთათი ლალი. ხო, ბებო! ჰა. აი ეგ ეს ვოისები ნახე. ახლა საღამო მოვდეს იმ ფერხმებს ჩაგაგდებინებ, რომ რა? და ცხაგე. ვაიმე ბიჭო, სადა ვერ სად გადა წეველი, წეველი. სიო ბებო, ეს თავსახური არ უნდა გადაყუროს. ჩაუშვი. კაი, წამოიფ. ნახვამდის მურთი. მაცა ბებო, ეგენი მოუტეხო. მურთ. ბაი ბეიბი. ჰაიდე ჯო. ხო, და მოცადე ესენი მოუტეხო. შენ სად დაიწყე მაი ბაი ბეიბი და რაღაცები. ტრანსლატორა. ჩქარა ჭო და გამეტიე. ხო, მოვდივარ. ზირიკლი ბაღანა. ესე ჩავალაგო აქ. მეგობრებო, როგორც ხედავთ, გავაკეთეთ ეს რაღაც ამოყორი, ამოსაყორელები სახლი. ბებო, სპანაზე უნდა წახვიდე ხო შესაყიდლად? აი მანქანა მოტეხა წავიდა. არა რა ეს სპალნა. აბა? რამეა მოვალ უკვე. სახლში? ბებო, საჭმელი გამიკეთე რა. ფული მეიტაი? ფული არ მომცემ. შენ მოგცა ბებო და შენ უნდა მომცე მე. ხო, კაი. 500 ლარს დებ. ხო, კაი, ახლა ფუნთუშები დამოვზილო, ნერვები არ მომჟვა. ცომივით გაგაფრთხილებ. ხო, კარგი, მე მანამდე დავიძინებ ბებო და რომ მოფუფუთა აშალ, მერე გავიღვიძებ, კარგი? აჰა, დაწე. ვაიმე დავიძინო ერთი. ოი. ბებოს ფუნთუშა. ხო, ბებო, რა იყო ვაიმე გავიღვიძო. აჰა, მოგიტანე. აბა გამისინჯე ერთი. ხო, მომეცი. დამიგდე ბებო მალე. მიდი. შევჭამ. გემრიელია ბებო. ძალიან გემრიელია. კარგი, მოდი აგ ჰაერზე ვჭამ რამე. ეგ გამოვიტანე. აჰა, ეს სად ხარ? ფუნთუშაც გავაკეთე მეორე და აჰა, ჭამე. ხო, და შენ გაძეხეთ და გადააშენდი ეს ვირქლემო ანტერო შენ გასახმობელო. რა კარგი გემრიელია. ერთი აი ეს ფუნთუშები იცი? ჩემს ოთახში არ შემოხვიდე ხო, კარგი ხარ. ერთი. ჩქარა შევძრო ჩემი ბიკინი. რას აკეთებ ბებო? არა არ დამინახე მეგობრებო, მე შეგვიძლია ვნახო რა. გადავას. ლა ლა ლა. გევდი. აბა ვნახო ერთი რა ქნა იქ. ეს რა არის აქ? ფუ! აყვალა ლო გიგი. გორაფე ხარ? გოგუში შემხტა მურთაზაი. დედა ჩემი კრაში. შენი აღარა უკვე ჩემია. ერთი ამადა მიხედე. ე ხომ მაგინდა თმებით გითერიო. რა ხდება? თმებით ვინ დაეთრიო შენ? ათრევო შენ მართლა. კაცმა რომ ხუთჯერ გიღალატა. ერთი ამა შენ ვისი გიკვირს? შენ რომ საავადმყოფოში შენ ბაღანაზე მშვიდობი შენი კაცი რუსეთში ქალებში დადიოდა. ერთი ამა გავს გაგი დავშვიდი ბებო დავშვიდი დავშვიდი აი ტელევიზორი გავუტეხო. აი აი ტელევიზორი გავუტეხე წამოდი. შენ მარტო გამოდი ბებო გადი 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 მალე გადი არ გადი არ მიხვიდე. არ კაცზე ლაპარიკობ? გადი არ მიხვიდე. მეხუთე ბაღანაზე ხუთჯერ გიღალატა და კიდე იმას დუბრუნა ამ მტერი. სხვათა შორის შენ გადი ბებო! მურთაზას ჩემზე დელაპარიკეო. შედი! ჩემზე ვებნეოდი, შენზე ვებნეოდი და ბუტუტებს ჭამს მეთქი. შედი ბებო, გადი სახლში, წადი მალე სახლში. ბუტუტის! სახლში წადი თუ აიმედე და. ბუტუტის ჭამა ვისზე გიკვირს? მეხუთე კლასში მთლიანი ცხვირი გამოღებული გქონდა და ცომს აკეთებდი და იმას. შენ ვისზე გიკვირს ერთი? შედი ბებო! რომ ის ხარ, რა ქვია, რომ შეხვალ და რომ ამყროლებ. გაჩუმდი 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 გეყოფ გეყოფ. ბუტუტის დედო. გაყოფ რა გავიქა? ფერგი მიბედა, მაგრამ ამ მტერია სახმობელი. ფუ, გადავაქცი. აქ დავამთავრებ ჩემი ვიდეოს, იმედია მოგეწონათ, აუცილებლად არ ვიდეო გამარჯვება და გააკეთეთ არ გამოგვჭირთ სხვა ეს ვიდეოები. 50 მე რა ლაპარაკობ ჭვენაგებმება? 50 ლაიქზე გამოვა შემდეგი ეპიზოდი. მე შეხედე რა ნახე. რა? ჩაკუჩი. ხო, 50 ლაიქზე გამოვა შემდეგი ეპიზოდი. ახლა კი ფის. არა, ფის არა. ფისი ფუსი. ფის მეგობრებო, კარგად.